როგორც ასეთ აბსურდ ამას აღჭერდეს კომუნისტებს ხოლმე და მატერიალისტებს. რა? სიმდიცი შეიძლება ისაც შენ სიმდიცი დაწუხებს ქართულ გოგოს თქვა და ქართულ ბიჭს. იმაზე შეიძლება სიმდიცი მასულა შეაწუხოს ტალებარო, ხო? მან კამიკაძე. შენ შეიძლება შეგაწუხოს სიმდიცმა ქართულ კაცურ ხელი დაარტყა. მაგრამ ყველაზე ძეცარი გმირობა, ხო? სიმდიცი კი არ აწუხებს ამატია. იმიტომ რომ ის ისეა, ესეკი, ისეთ მომენტზე ესეთი სათუთი მოვლენაც კი როგორც არის სიმდიცი. რომელსაც შეიძლება დააპელირებთ. არის კი ჩვენი ირონიული ბიჭზე დაფუძნებული თუ ეს არის უბრალოდ პროექცირება ასაც გვასწავლებენ ბავშვობაში და რანაირი გენებიც გვაქვს და თუ მეტრები ვარ გენეტიკურად კიდე აფექტის გენ ან რაღაც ამ დეპრესიის გენ ან რაღაც გავს თუ მაშინ ის მაწუხებს სულ ხო აი რა საქმეა ქრისტიანობა და რაზე გადავდი ახლა სოციალურ სტრუქტურებს მივიდა ორი პრინციპი, რაცა რაც მოიტანა წმინდა სამი. ეს არის. საზოგადო ერთობა სოციალური. ეს არის ის არე, სადაც პიროვნებები ხვდებიან ერთმანეთს, სხვა არე არსებობს ამისი. მაგრამ სხვაგან არსად არის საზოგადოება, სადაც პიროვნებები ხვდებიან ერთმანეთს. ამისი კიდე გარკვეული არ არის. არმენიის ვახცენტრული ლექციაზე გავხსნით პარლამენტისთვის რა არის. სპერო სამთავრო. შეგრულია დემისი კიდე აფერი არ არის. სადაც არ უნდა წახედო ყველა სპეროს გარეკანზე. სადაც არ უნდა დატრიალდეს ვიცი ესე გარცემო სადაც არ უნდა წავიდეს ის ყველაფრის ავსებს. იმიტომ რომ სპერო არის შეგრული. ასევე არის ეს მომენტი. საზოგადოება არსებობს პიროვნული ინტერესების გარეშე. და პიროვნებებს კიდევ ვერ დააყარებენ ურთიერთობას თუ არა ეს საზოგადოება. და ერთ-ერთი აბსურდო და თეოლოგი პიროვნება ვიტგენშტეინი. პირდაპირ წერს ესეთ რაღაცას აი აბორტებზე. აბორტებს შეესახება. ჩასახვისთანავე ჩვენი არ ვჭირდება რომ თეოლოგიურად თქვა ვამტკიცოთო. პიტერ კილიანის კათოლიკური ეკლესია ამის კი. და პატრიარქმა ცურობად დედებზე თქვა ეს. კიდევ ცურობად დედებზე და შაული და ისე რომელიც გამოსასწრებია. ხო, რომელიც გამოსასწრებია. ხო, ეს ხო არა, ამსაგვი კერტებელი. რა თქმა უნდა, განმოგდეთ ცენი კათოლიკეებო, იმ გამოსყიდვაზე რო გაქვთ ამხელა აქცენტი გაკეთებული და ამაზე და გამოგვედო ეს ცენი, ჩვენ გამოსყიდვაზე ლაპარაკობთ. აი, გას მეუბნები. უორო გაწყობა, სპორტი სპორტი. ამოს პატრიარქი, ხო ესეთი, და რაც როგორ დედეს და გარკვეულწად მეც აუ ეთახმოდი ესე ტრამს რაღაც წარმოუდგენელი არ ვარო ძამდენი ობოლი ბავშვია რაღაცნაირად სუროგატი დედა. ნუ მაინც, მაგრამ ეს უთხო თემა. დასამოს. ის კი არის ეძებს ასე ვთქვათ. არსებობს თუ არა რაღაცა ბირთვიდეი პიროვნების ბირთვი გენშტეინი და აქიდან ამოვიდეთ მე თუ არსებობს ესეთი პიროვნების ბირთვი, ესე იგი განაპოთიერებისთანავე ის არის თუ არა უკვე პიროვნება და სელფი თვითი თუ არა ეხა თუმცამს მერტი და კათოლიკე ეკლესია მაშინ არსებობს. თუ არ მწამს? თან მწმენა საჩუქარია ეძახით, ხო მერტის? ან და კარგად თუ დააკვირდებით ძვლების აქციებს, ჩემგან დაწყებული. ამითი დამთავრებული კიდე ამ ადამიანით, ხო? ცოტა გაგიჭირდება ადამიანები როც უნდა იყოს. ხო? არა, მაგრამ უმაკო არავინ არ არის. და მით უმეტეს რაც უფრო მეც უყურებ ეკლესიის ისტორიას და რაც უფრო მეც უყურებ თქვათ დღევანდელ პოლიტიკას როდესაც საწარმოებენ მართო სიმართლეთაც სავსები დასაშვებული მოჩინო ძალიან ბევრ ადამიანს გული აუწუნდეს ხო? აი ბევრმა ადამიანმა შეიძლება განჭრიტოს და მასში კიდე სიკეთე დაინახოს გამოცხადებითად, მაგრამ რეალურად ხო ვიცით რა, ამდენიც უკვიდია ეს რელიგიური ომები და თუნდაც დღეს სამყაროს ორად გაყოფა ეს მუსულმანო ქრისტიანულად და ბოლო-ბოლო მართლა ადამიანები ვართ ხო და ხოცავთ ერთმანეთს რაც ამ ნიშნებით და ჯერ გძელდება თქვენს, აკეთებს ბაში გძელდება, ხალხი გდება, სამართლა ბომბა არ მოხდება ჩვენ თავში, ეს კი არ ნიშნავს ეს პრობლემა არ არსებობს. დღესაც და აი ამ წუთში შეიძლება სანამი ამ წინადადებას ვამბობ, შეიძლება ერთი ორი მუსულმანი მოკლა ქრისტიანმა, ქრისტიანის იარაღმა და შეიძლება ქრისტიანის იარაღი ქრისტიანი მოკლა მუსულმანის იარაღმა. და კაცობრიობა ვერა და ვერ მივედით ელემენტარულ გამდა თანამშრომლობით და ყოველ არის ამ რაღაც რელიგიური ისტორიების გარეშე შეიძლება უცხო
ვიტავი თანამშრომლებს. ხო ეს პრობლემა არსებობს. დანასამოს ვიტყვი, ეს კი არ არის უთავარი. არამედ უკვე ახანის ჩაისახა, იგი ჩასახვისთანავე უკვე მოხდა საზოგადოებაში. თუ მისი ჩასახვა ცდება როგორ? ორი პიროვნების ურთიერთობით, ეს უკვე ემბრიონია, ის ურთიერთობის დაუფლება. ანუ რაც უფრო მეტად ცხოველურია ადამიანი აი ამ შემთხვევაში სამოს, რადგან ცხოველური ჩვენ რაღაც ჯოგის პრინციპით აქვს, მით უფრო უკვე აღარ შეიძლება თქვა ადამიანის მოკლედ თუ ამოტო ადამიანი რაღაც განსაკუთრებულია კიდევ სხვა ცხოველისა. ისე თქვა მინდა რომ დღეს ვერავინ ვერ იტყვის უარს და ვერ ამოავლებს პიროვნებას საზოგადოებისაგან და საზოგადოებას ვერსად ვერ მომწევს სხვაგან თუ არა პიროვნებას. აი ეს არის უპირველესი მესიჯი რომელიც ინტუიციურად ყველას გვაქვს ახლა ჩვენ ქრისტიანებს და ქრისტიანების უმთავრესი გვარი არის აბსოლუტურად გავიაროთ ეს ისე გზა ის პირველი საუკუნიდან მეცხრე საუკუნეზე ვახსენიან თუ მინდა მეორე მსოფლიო ომამდე რომ კიდევ ერთხელ და ერთხელ დავამოწმოთ ჩვენი თავი და ღირებულ ღირსება ამ ეს მოიტანა ქრისტიანობა ეს არის სამის დოგმა და ეხლა აკავშირია გამოსოციალურ ცვლილებებთან და არა ქველმოქმედებასთან ქველმოქმედება ყოველთვის ერთჯერ არის ქველმოქმედება ვეგეთება და მე მასე დაგვიწყე თუ არ იქნა დიდარი ოჯახი და სახლი. ქველმოქმედება შეიძლება გულისხმობს იმას რომ და დავინახო გაჭირებული და ავიხადო ტრანსაცენტალური დამეჩი კი ეს უკიდურესი ქველმოქმედება არის. კი ამას აკეთებდა რომელიმე ბერი სადღაცას და ვიცი ეგეთი მაგალითებიც. ტრანსაცენტს გაიხდის და მისცემს. მაგრამ ასე ვერ იცხოვრობს ხო საზოგადოება? ეს უდიდესი ბერი არის ხო თუ გა ორი მეცი ერთი მაგრამ უკვე ბერები რომ თუ ერთი როგორია იმასაც აძლევდა. ქრისტიანებმა თავიდან ერთმანეთში ანაწილებდნენ ქონებას და იცით პირველად როდის დაისაჯა. ისრაელთანის მეერ, მინდა ის როგორია ნახა ერთ-ერთი. ქონება რომ გადაანახა, ხო? ესე იგი, რაღაცა მაინც შედიოდა საზოგადოებაში და იტყუებდა რაღაცას, რაც მას ხდიდა არა ამ საზოგადოების წერში დაიხა. თუ ესე იგი რაღაცა არის მიუხედავად ყველას ამისა მაინც უნდა დაგლოდეს ქონება და არა თქვა ლატარიაში მოიგო ან რულეტაში მოიგო და მე კი დახარჯო ეს ფული მაგრამ არა ეს მხოლოდ შენი შრომა და ამას აი ეს 1% რომ მეორეჯერ აღარ გეკნება ქველმოქმედება გასაკეთებელი ვერ დააკეთებ უფრო ამავე დროს ჩვენ ნახეთ მაგალითად რომ ყველაზე მეტად ქველმოქმედი ქვეყნები არიან სწორედ ის ქვეყნები, რომელსაც ვეძახით ჩვენ დასავლურ გარკვეულებასა და ასეთ შემთხვევაში სატამოს. ვეძახით შვეიცარიას და დიდად ქვეყნებს შეუძლია რომ ელემენტარულად განიკეთოს ქვეყნები. და როგორ მოხდა ეს ამ ქვეყნებში? ამავე დროს ქვეყნებმა არნიშნავს იმ არსენას პოზიციას, რომელსაც გამშვალა მთლიან ჩვენი საზოგადოება დღემდე არის. უმერებას ვაკეთებ ისაც ლაპარაკი. დიდას არქმევს ხარეს აძლევს მე როგორ წაახდეს. ზანაც კარგად წაახდინა, ხო, ვადაგარა უთხრა. ვადაში გადაუტყდა. მაგრამ რაღაც ქართველებში ეს გმირისის მაინც არ წახაზა. ეს რაღაც გმირების და ვაშკაცების და ტიპაჟ მინისტერიები ასე ვთქვათ, ეხა ჟანგონით. ეპოქა, ხო? არა, ერთიანობაში არის. სტუდენტებს ვეუბნები, მოდი ერთად დაწეროთ რაღაცა თქვათ თემა, ხო? ერთმა ერთად დაჭიკით დაწერთ. არა, ქართულს არ ვთქვი. და და წერის მუშაობა. არა და მონდური მუშაობა. ასე რომ ქვემოქმედება აუცილებლად არის დაფუძნებული სამართლიანობას. სამართლიანობა. დიდი გახსოვთ ეს არის ცხოვრების წესი და გზა ბერძნები რომ არიან, ხო? ჩვენ სამართალი, აი იუდაური სამართალი წია. ამიტომ ბიბლიური სამართალი. სულ სანიშნავს სამართალს იმ გაგებით როგორც დღეს ჩვენ გვიში სამართალი. სამართალი ასე გულისხმობს რომ ეს არის სოლიდარობის მომენტი. და ყველა მოქალაქეების მომენტი. ეს ნიშნავს მაღალთვის შეგნებას განსაკუთრებით ქრისტიანების შემთხვევაში და სამებას მახვილი არ სჭირდება. სამებას სჭირდება ჩვენი ცხოვრების წესი, ესე ჩვენი შრომა. და სოციალური სტრუქტურების და სამართლიანი საზოგადოების გარეშე ეს არ ხერხორციელებს. ვერ დააგროვებს ინტერესი.
Meana ma kupleba, vihatsis gulistvis ois avantropia, me meores tsavartva tanxo. Da suminda kholme tinakhet ekhi da shesut 8 meps ro itsulis ra, itsavs kholme an marshut samarshuto taksebis zgolmes. Ketli gaqide saxle da kari kho gaqs da daurige mat bavshus da ajames sajmelis. Me rato khodi. Me rato makhdevile dgeshis, ratsobebi romaris da khalakshi. Da, mi-s gamut, mi-e orice metri mehace, ba benzin, da, acum nu vei mori, nu benzin, nu am tot. Mera, atom, ma hrăne din mama. Ana mi-a dat un bagot, ce ți-a zis că doi? Să-l zgamă cu linkneba, economic. Să-l zgamă cu linkneba. Ce am dat sus sistem? Da, se șem. Am es aranda ierta, nu hrăneba. Samartelian i-a zis că doi bis gareșele. Samartelian, principiul omul zice, hei, Cristian oba mi vita. Da, ucete se încerci în albina, că mă stai, nu se trau cu acest adamen suplebebi, catolebi, agațe, fizahi de amadamen suplebebi, se are mă cu să-ți spune. Am văzut, aș catolică, ce am văzut, poate și eu zic, mă dăm mai țare bună. Chova, întor, agața principiului, boate, agața principiului, mai ai agața, verga mi de la. Verga mi de, verga mi de, verga mi de, la, intru, ce gata, morci de baze, agața am uțcat de baze, cu taia, am uțcat de baze, agața, fie la bara, că e bine, și e mai mogeț, fata, mi-a gata, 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 mi საზოგადოებ. Ასე რომ ეს ქრისტიანული დოგმატიც უნდა სამომის. არის სხვადასხვა და ინტერპრეტაციები. ერთ-ერთი ინტერპრეტაცია არის მაგალითად და ეხლა ამით დავამთავრებ. სადაც ეკლესიის სული ძალიან დიდია. ვისოცამდე ეკლესიის სული დავაგნინო. მაგრამ მე მინდა ზოგიერთი ასე ვთქვათ Nu am ce arăta, mi se zice că am o țară optimistă, am avut un dat, am avut un stil de loc, dar este pirul interese și ceai că nu. Că am dat mai tare, ce patriote, că din am avut un gamar, ce am avut un sacar, ce am avut un gamar, ce am avut un patriot, ce am avut un gamar. Este scala atunci când am avut un gamar, patriot este visul când radgas. Deci, da, e tăiat de haria, curțat de mama, zap, se stă, e tăiat de haria, e tăiat de haria, e tăiat de haria, e tăiat de patriotism. Imitor și în Igep, imitor și în Ciobunis Hoas. Zahop, e bismul de tine. De Zahop, e bismul de tine. Deci, uite, are azi rău, și la țară nici nu, să duc ce vezi, sunt egoism să țin și nu. Are amă, e sport, e filosof, e de țară, că tema, da, jobia, pe cu ce dau hal jotes. Oar cu pite, e bine, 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 შემთხვევაში მე ჩემი მეგობრო ეს ფორმულა მაგრამ აღმოჩნდა რომ სულაც არ ჩემი ჩემ ძალზე გაახლი დადრკონიათ ეს უბრალოდ რაღაცა პატარა ნაშრომი მაგრამ ამაზე დაწერე ეს არის საზოგადოება სოციუმი სანტრინტარის პრინციპზე სახელმწიფოს ძალი მართლობა ხელისუფლება და ეკლესია ხელისუფლება და ეკლესია შეიძლება იყოს სერფენსგან გამიჯნული მაგრამ ხელისუფლებასაც ეკლესია თავის აქტიურობის სფერო არის საზოგადოება. და პიროვნებები, რომელიც ამაში ადგენენ, ეს არიან ერთი და იგივე პიროვნებები. ეს ხათაშორის ძალიან თქვენს იმას გავს კათოლიკური. კათოლიკები არიან. ხო, წარმომადგენელი უნდა იყოს, ხო, კათოლიკებს არა. აი, ამიტომ მართლმადიდებლის მეგობრებო არა აქვთ, მოკლედ ეხლა. აქ ერთადერთი, რაც ძალიან დიდად მნიშვნელოვანია და ეს კიდე საკეთემა არის, არ ვიცი, აკაზელობა ეკლესია რიტუალების თუ როგორ მოქმედებს ეს ესკატოლოგიური რიტუალი როგორ მაგათ ეკლესია თავის ღვთისმსახურებით მოწმობს და თუ როგორ მოწმობს ხოლმე რა გამიწევს ამასაც და სხვა დროს მოწმობს ამ სოლიდარობას თანასწორობას ღმერთის სამეფოს დედამიწაზე და ეს არის მართლმადიდებლის ყველაზე დიდი მონოპოლია